მოგესალმებით მეგობრებო, მე გახლავთ გიორგი გადელია და დღეს დაგიბრუნდით ტექნიკური სავარჯიშოთი. დღეს მინდა გასწავლოთ მი მაჟორის პენტატონიკის გაშლა, გამა სავარჯიშო. მაშ ასე დავიწყოთ. მეშვიდე ლადში ვიღებთ მეხუთე სიმს, მეშვიდე, მეცხრე ლადი, ისევ მეხუთე სიმი, მერე გლისანდო მეთერთმეტეში, შემდეგ მეცხრე მეოთხე სიმზე, მეთერთმეტე მეოთხე სიმზე, მეცხრე მესამეზე, მეთერთმეტე მესამე. გამოვიდა ესე. შემდეგ მეცამეტე მესამე სიმს გლისანდოს ვაკეთებთ. შემდეგ მეორე სიმი მეთორმეტეში, მეთოთხმეტეში მეორე, პირველი მეთორმეტეში, პირველი მეთოთხმეტეში და აქიდანაც გლისანდო მეთექვსმეტე ლადში. ნახეთ რა გამოვიდა. კიდევ უფრო ნელა. სულ ეს არის მეტი ისეთი სირთულე არა, ეს შეგიძლიათ გამოიყენოთ როგორც სოლოებში, ასევე იმპროვიზაციების დაკვრის დროს, რაც ჩაჯდება მი მაჟორის ტონალობაში, აი ამ ტონალობაში. მი მაჟორის. გამოიწერეთ ჩემი არხი, გააქტიურეთ ზარის ღილაკი და დაწერეთ თხოვნები. მომავალ შეხვედრამდე.